Ახალი პროექტის ფარგლებში საქართველოს მთავრობა ღია მართველობისთვის დავით დარახვალიძემ სამინისტროს მიერ გაწეული საქმიანობის შესახებ ჟურნალისტებს ანგარიში წარუდგინა. ხტოლვილთა და განსახლების მინისტრის განცხადებით სამინისტროს ბიუჯეტი წინა წლებთან შედარებით მნიშვნელოვნად გაიზარდა. მინისტრის თქმით, 300-მდე დევნილს უკვე გადაეცა საცხოვრებელი ფართობი და გარემონტდა 26 ობიექტი, სადაც დევნილები არიან შესახლებული. პარალელურად საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარეობს მუშაობა დევნილთა კანონში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით, რაც ხელს შეუწყობს დევნილთა პირობების გაუმჯობესებას. Კერძო საკუთრებაში გადაცემის პროცესი სამწუხაროდ ცოტა ჩიანურდება, მაგრამ ჩვენ ეკონომიკის და იუსტიციის მინისტრებთან ერთად გარკვეული ღონისძიებები დაუსახეთ, რამაც უნდა დააჩქაროს ეს პროცესი. Განვლილი პერიოდის მანძილზე მიმდინარე საქმიანობის სახით ჩვენ 26 ობიექტი შევარემონტეთ, სადაც დევნილები ცხოვრობენ. ეს იყო, ვთქვათ, სახურავები, კანალიზაციის პრობლემა, წყალი, ელექტროგაყვანილობა და ასე შემდეგ.